მოგესალმებათ შოთა რუსთავსკის სახელობის ძველი ბიჭების დრამისა და კაი გაგების თეატრი რა. გაიხარეთ. სპასიბა ყველას, რომ მობრძანდით, და მინდა გაგაფრთხილოთ თავიდანვე, რომ ყველამ გამორთოთ მობილური ტელეფონები რა. იმიტომ რომ ჩვენ მსახიობებს ნერვები ეშლება რა. სპექტაკლის მსვლელობის დროს რომ რეკავს რა. და ჩვენ მოთმინებასაც აქვს პრედელი რა ბოლომდე. ზედა იარუსი, რა ვთქვით? როგორ? ვიბროზე გადაიყვანე? საღოლ. აღარ გავიგო რა. კაი, მოკლედ, წარმოგიდგენთ ერთ მოქმედებიან გაიასლებულ სპექტაკლს წითელ ქუდა რა. რა? შავ ქუდას ნო, რა წითელ ქუდა, ჩემი. შავი ქუდი მოყო. რა იზვინი რა იყო. წარმოგიდგენთ ერთ მოქმედებიან გაიასლებულ სპექტაკლს შავ ქუდას რა. კაროჩე, იყო და არა იყო რა. ნაკოლზე უკეთესი რა იქნებოდა. იყო შნირი მგალობელი, ღამე ქურდის მწყალობელი, ჩემი. სცენა პირველი. დედა აგზავნის ბებოსთან მე შავ ქუდას რა. აგზავნის მთხოვა და წავედი, ნო. ამ აგზავნის ჩემი. ეგ რა მაგე, გავიგე, და მივდი. დედა მთხოვა და იმპოჩი მიდის. ვინმეს პრეტენზია ხო არა აქვს? დედა მთხოვა და იმპოჩი მიდის რა. მოკლედ. აგზავნის ბებოსთან რა და ეხლა კიდე ნახოთ რა მოხდა მოქმედებაში. სამოხვედი დედიკო შიში მოგენა. რა იყო დედა, რა იყო რა. ბებია გამხდარა ძალიან ცუდად დედა. ორი დღეა ლოგინიდან ვერ დგება, მაღალი ლომკები ქონია. ხო დედა, შინ შემოგევნეს დედიკო, უნდა წახვიდე ხარ რეზბალინცაში და უნდა წაუღო პერედაჩა, ხო? ჩა, წყვე პერედაჩები. შინ შემოგევლე კი დედიკო, აგერ მომისმინე, აგერ ნაზუქი, აგერ ხილი, აგერ ზგუშონი. ეს ნაზუქი მაგარი რატოა, ნო? დედიკო, რას მეკითხები, დედა არ გცხვენია. ციხეშია გაკეთებული. ხო. კაი, გავა მაშინ. შემოგივე, აბა შენ იცი. ხო, მაგრამ ტყე-ტყე უნდა ვიარო რომ ფეხიდო. დედა ტაქსის პული არ უნდა მომცე? ეხლავე, დედიკო, ეხლავე. შენ შემოგევლე, აჰა, ტაქსის ღოლმა არ მოგატყუას, ხო დედა? არა, კაცო, რა მომატყუას. შეიკარი ეხლა ეს, არ გამიცივდე, შენ შემოგევლე, ხო? აბა ჰე. შედი რა, ქალო, რა სახლში შედი რა. შედი რა, აბა შენ. მიდი დედა შენ. შედი ქალო. არ მანერვილო რომ მიხვალისო და გამაგებინე. აბა ჰე. ბიჭო, ვინ არის? გენაცვალე დედა, კარგად დედიკო. მე შავი ხუდი მახურავს, სულსა და გულს უხარია. ზონაზე მოქსოვილია, სუბარის ნაჩუქარია. რა ხდება ბიჭო, რა სადასაობ დღეში? გისწორდება და რა მე? რა არის, რა გინდა? რა ბიჭო, სად მიდი? ბებია ჩემთან მივდივარ, რა. ვის ატყუე ბიჭო, რა ბებია შენთან მიდიხარ? შეღუა რეგავ, დავაი ეხლა ამოალაგე რაც გაქვს რამე. ჯიბები რა. არაფერი არ მაქვს, მაო სუფთავა. ჩემი შენ რა არის ბიჭო, რა მე წინააღმდეგები? რა გინდა? ნაზუქები და რაღაცეები. რა მიგაქვს? გისწორდება ვაშლი? კაი ბუნდიო? ხო. ნა? ვა, ზგუშონი გაიჩითა. ბალახის მერე გისწორდება ტკბილი ჩემი ძმა? აუ, შადე, რა თუ ძმა ხარ, რა გინდა, ვაფშე თავი დამანე. სად მიდიხარ ბიჭო? ბებია ჩემთან მედი, გითხარი, ნო. საცხოვრობ ბებია შენი ბიჭო? კეკელიძეზე. ვა, კეკელიძეზე. რამდენი წლისაა ბებია შენი, ახალგაზრდაა? ხო, კაი რუჟა. კაი რუჟაა? ვა, ძმაო. შენ მოდი აგაბა ჩემთან. მოკლე გზა არ გინდა რომ გაჩვენო და გასწავლო და უფრო რომ მოკლეზე რომ მიხვიდე ბებია შენთან. მოდი აქ ჩემი ძმა ერთი წუთით. ვაფშე მაგარს გეტყვი ეხლა. ნუ. აქედან ადგები ეგრევე დააწვევი და ფეხით მირბიხარ, გაიჩნდები ვაშლი ჯვარზე, ზევით 112-თან. იქ გამოივლის ავტობუსი 45 ნომერი. ახლა ჩვეულებრივად იქ ეხლა რაღაცა გარმაშიკობა და რაღაცა იმენა არ გინდა. ძმაო, ხო იცი, ზაღლობა დარბის და იმენა გაისროკები მაგარს. მერე იქიდან ავტობუსი ჩახვალ გმირთა მოედანზე და გმირთა მოედან ეგრევე 100 მეტრშია გდანი. იქვეა რა ბებია შენიც. იქვეა. კაი, სპასიბა რა. არაფრის, მა. დავაი, ჯიგარი. აი, გავუგაზე მე მაშინ. აბა შენ იცი, ძმა. ნერი ქუდი მახურავს. კაროჩე, ეს მგელი მაგარი ძაღლი აღმოჩნდა რა. თვითონ ტაქსით გაგაზა და ის კიდე გაუშვა სადღაც ტრაქში რა. აუ, იზვინით რა, ცოტა ავიჯერი. ხო, მოკლედ ნახოთ როგორ განვითარდა შემდეგში მოქმედება და სანამ გავაგრძელეთ, პატარა პერეკური ხო არ გავაკეთოთ, ხო? აუ, არა, რა შენი ჭირი. გადავაბათ რა. ხაროშე, ჩავამტარო და გაი, ბევრი იარა თუ ცოტა იარა. ბევრი იარა თუ ცოტა იარა. ბებიის სახლს მიადგა რა. აუ, შავქუდა გაუშვი იმენა გრძელი გზით, ხო და მე ხლა რამე ტაქს მოვახტები და საკაიფო წავალ მოკლეზე, თო. კარუჩე, ბევრი იარა თუ ცოტა იარა, შავქუდა მიადგა ბებიის სახლს რა. ეხლა კი თავად ნახოთ მოქმედება რა. ხურებს. კაკუ, კაკუ. რომელი ხარ? შავქუდა ვარ, ბებო, რა გჭირს დო? მე შემოდი, ე. როგორ შემოვიდე დო, კარებია ჩაკეტილი დო. აუ, ბიჭო, მე აზმეჭკა დაითრიე და იჩალიჩე რა დო. ვაიმე რა თაობა მოდის, დო ბებია საერთოდ არ გავჩი. ვა, ბებო, ზდაროვა. აა, გაუმარჯოს. რა შენ? ბები. რავი, ვა, რა დედამ გამომატანა რაღაცეები შენ და ცუდად არისო და. საღოლ, საღოლ დედაში. ე, ბებო, რა ვიძე ხარ დო? მაგარ ვიძე ვარ დო. იასნა ვიქნები და ქუჩაში გაზრდილი ვარ და სწორი ცხოვრებით მაგ ნაცხოვრები ძმაო და რა პონჩი არ უნდა ვიყო მაგარი როჟა. ე, ბებო. მასეთი დიდი თვალები რატო გაქვს? მაყურებელი ვარ ბიჭო და მაგ პონჩი მაქვს მაგარი დიდი თვალები. ბებო, ეგეთი დიდი პირი რატო გაქვს დო? ოფშიაკის პირია ბიჭო და მაგ პონჩია მაგ ხელა პირი. ბებო, დო წვერები რა პონჩი გაქვს დო? ჰორმონალური დარღვევა მაქვს ძმაო. მაგრამ მოგვარებადია ეგ და იქიდე ეგ თემა ვაფშე. ეს გონი მართლა არ არის ბებია ჩემი დო? ოჰო, მართლა არა ვარ ბიჭო. ბებია სად არის ე? ბებია შენი გაიხნის წინ გადავსლასე და ეხა შენც უნდა გადაგსასწრო. ვინ უნდა გადასასწრო? შენ უნდა გადასასწრო. შენ მე მართლა შავქუდა ხო არ გონივა? დავა დააღვიებე. აბა გაცი. ონი დაუწიე ბიჭო. ცხვირი გაცი. რა, ბიჭო. რა, ბიჭო. რა, გადი, როგორ იქ რა? მაგარ შედავს ეს და დაუწიე მე ჩემავაღვარე რა. ვაგრძელებთ რა და დაამთავრეთ რა სპექტაკლი რა. კაროჩე, შავქუდამ დასახმარებლად მონადირეს უხმო რა. რა დასახმარებლად ძმაო, მე თვითონ მოვაგვარე. ე, შენ სადაც რა პონჩი მიცვლი დო? რა პონჩი მე ვერ მოვაგვარე ბიჭო? რას მოვაგვარე? ვერ მოვაგვარე, ასეთები მოვიგვარე. ითამაშე ბიჭო, ეხლა გადამაჩეთინო. მართლა და მართლა ვერ გავიგე. სპექტაკლი ითამაშე ბიჭო რა. სცენარს ნუ მიცვლი აქ რა ვერ გავიგე. ნახოთ შემდეგი როგორ გაგრძელდა მოქმედება. მე დაგრზული ვარ, ჩემი რაღა გავაგზელო ეხლა დო. კაროჩე ეს არის რა ბრატ რა. კაროჩე და რაღაცა გამიჭერა დო. აი ეს ვიღა გაიძრო ეხლა ამის ნერვები გაქვს ჩემი. ვიზია? ვინ ახარ ძმაო რა გინდა თუ ბიჭა ვარ ძმაო? ვინ თუ ბიჭა? ვინ თუ ბიჭა რას ვინ თუ ბიჭა ვარ? ვინ თუ ბიჭა? ნახე ჩემი შენ მომისმინე საერთოდ. ჯერ ქალზე პირი როგორ აწიე შენ ბებო ყლაპია შენ ქალზე პირი როგორ ვინ არის ეხლა მუცელზე გაგპატრო ბებოს მოულოდელი სვაბოდა არ ვაჭუქო რა. ამას გავადრევ გავპატრავ მუცელზე ეხლა. გავჭიქ რა. არ მინდა ჩემი. რა გაგბედრა და რა ის დო ეხლა არ ცხენია ჩემი. მაგას ჯობია ერთი ჭიქა სოდიენი წყალი რო დამითრიოთ. ჩემთვის მაგას გადავკრავ და ეგრევე ამოვარდება რა ბებო და დაინახე როგორ დაზარდა. არ მაინტერესებს ბებო დაიდოს გაიგე ბებო დაიდოს დაჩმორდი ძმაო მე დაჩმორდი ვინ დაჩმორდა ნაძო რა ხდება ბიჭო აბა რა ხდება აბა რა ხდება? გაგაბლა დავდით, აბა რა გავაი გავიდა პაკლონზე. დავაი, გავიდა. ბიჭო, ეხლა რა უყარი, რა გამოდი. მადლობა ძმაო, მადლობა. გამოდი, პაკლონზე. რეჟისორი აჩვენე, აბა რეჟისორი, პაკლონი, აბა. რეჟისორს ვაჩვენე. გაიღარა. დავაი, დაწნა მე. შენ გამოხვალ, გამოხვალ.